ეხლა იმაზე ვილაპარაკებთ, თქვენ რას გვართმევთ ჩვენ ოპოზიციას? საერთო ოპოზიციის მოთხოვნა ყველა პარტიის 14-ზე მეტი პარტია და წარმომადგენლები აქაც ესწრებიან ამ ოპოზიციური პარტიების ყველა ერთხმად ამბობს, რომ არსებობს საფრთხე გადასანაწილებელ ხმებთან მიმართებაში. და რა საფრთხეა ეს? თქვათ, რჩება გადასანაწილებელი ხმები, მარტივად მიდავილაპარაკო. როგორც ეხლა დარჩა 20%. პირველ ადგილზე გასული პარტია მთლიანად იღებს ამ 20%-ს. ეკუთნის მას ეს 20%. ამ 20%-ში არის ოპოზიციური პარტიების ის ხმები, რომლებმაც ბარიერი ვერ გადალახეს. ანუ აქ არის ძირითადად ოპოზიციური პარტიის ხმები, რომელსაც პირდაპირ გვეუბნებით, რომ თქვენ იღებთ. რატომ იღებთ თქვენ? გეკუთნით ეს ხმები? თქვენ არ გეკუთნით, მოდით პირდაპირ ვთქვათ. თქვენ არ მოდიხართ იმ შემოთავაზებაზე, რასაც ოპოზიცია თქვენ გთავაზობთ, რომ ეს ხმები გადანაწილდეს თანაბრად ყველა იმ პარტიაზე, რომელიც ბარიერს გადალახავს. სხვა ვარიანტს გთავაზობთ. მოდით საერთოდ ნუშევეხებით ამ დარჩენილ ხმებს და ცვალებადი იყოს პარლამენტის დეპუტატთა რაოდენობა. ნუშევეხებით, არავინ არ გადავინაწილოთ. გავწიოთ ეს ხმები, პატივი ვცეთ ჩვენ ამ მომრჩევლოს, რომლის პარტიაც ვერ გავიდა პარლამენტში და მოვიკლოთ დეპუტატთა რაოდენობა. როგორი წინადადებაა? მე მგონი მშვენიერი. არის კიდევ ერთი წინადადება ოპოზიციის მხრიდან. ეს არის ბუნებრივი ბარიერის საკითხი. თქვათ, ბუნებრივი ბარიერი, როგორც ჰოლანდიაშია, ისე დავაწესოთ. და მათ შორის ძალიან პატარა პარტიებს, რომლებთანაც თქვენ გაქვთ მიუღებლობა სრული, მე არ მაქვს მიუღებლობა, იმიტომ რომ აი აქ ახალ თაობას ვხედავ და მინდა ამ ახალმა თაობამ შექმნას ცივილური, ევროპული, ნორმალური პარტია, თქვენ ამის საშუალებას უსპობთ ამ ახალგაზრდობას, იმიტომ რომ თუ კი თქვენ შექმნით ახალ პარტიას, გარწმუნებთ, იმდენი ბარიერი შეგხვდებათ ამ გზაზე, რომ თუ ისე არ დაიღლებით, როგორც ირმა ინაშვილი, გაჩერდებით. მე არ მინდა რომ გაჩერდეთ.